გესალმებით პესის საზოგადოებო. მინდა გითხრათ და გაცნობოთ, რომ ყველა ყურადღებით იყოთ, რადგან პეს მობაილში მომრავლდა ფეიკ აკაუნტები და დასკამები. Ну, ამ ვიდეოს სასწრაფოდ და გარედან, ანუ ეზოდა მწერ, რადგან ძალიან მოუცლელად ვარ, ამიტომ ცოტა ვიდეოში ხარვეზები იქნება. Პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ დღეს იაპონიის მარჩდეიში Sushi capse, nu, gamui da asicoini, hotasi e putpat pointi, da șegeliat gamui enot, nu, visați argușini accountis, dacă argus nu, VPN-i ce se lebelia ro, ce în accounte, saptreșe, knotamiton, nu, visați gamui, de a șegeliat itzodet, es matchday, kide gamua, tormet agvistos. Da, იქნება ისევ 100 კოინი და 500 e-football pointi. Nu, თქვენ შეგიძლიათ ჯამში ერთ კვირაში დააგროვოთ 1000 e-football pointi, რაც ძალიან დიდ საშუალებას მოგცემთ. Ვისაც გაკლიათ e-football pointები დააგროვოთ. Ასევე ხვალე გამოა match day, სადაც ნუ 100 coins მოგცემს და 200 e-football points. Nu, ორი match day ჯამში 200 coini და 400 ეფუტბალ პოინტი. Ასევე ხვალე გამოა იაპონიის მატჩდეიც, ესეც ცალკე 100 პოინტი და 400 ეფუტბალ პოინტი და პლუს მატჩდეი გამო იქნება 9-ში, ნუ ორშაბათს 200 კოინი, 400 ეფუტბალ პოინტი. Ნუ ეს ორივე დაჯამებულია 100-ში თვითო მატჩდეიში. Ну, ეს კვირა ძალიან ეს კვირა და შემდეგ მომდევნო კვირა ძალიან განებივრებულები ვართ. ჩვენი არხეს დალაიქება და გამოწერა არ დაგვაუწყდეს. Ну, აი აქ ხედავთ ორ გოლკარს ჩუქნიან. Ეს ჩინელები არიან და ალბათ გამოგადგებათ, ვინც ჩინურ ლიგას თამაშობთ. Ну, ყოველას წარმატებები მინდოდა ეს ინფორმაცია რომ გაგიგოთ. ლაიქები არ დავიშუროთ და ნახვევი. ასევე დღეს მოხდა რომ ну, ოთო კერდიკოშვილი დასკამეს თაზოს ფეიკი აკაუნტით, ამიტომ ყურადღებით იყავით, გინდა ჩემი, გინდა სხვისი აკაუნტებს გადამოწმეთ ყველა. წარმატებები ყველას. გამოწერა არ დაგვაიწყდეს არხის.